მოგესალმებით ჩემო სექსუალურმა ურებლებო, არ შეიმჩნევდის რომ ალექსი ვარ. უბრალოდ ამ ვიდეოში მინდა წარმოგიდგინოთ ჩემი ლაუნჩერი, ოპტიმიზირებული მაინკრაფტი, რომელიც მოგიმატებს ძალიან ბევრ FPS და მოკლედ რო განვიხილოთ ჩემი ლაუნჩერი, მოდი ჯერჯერობით დავაყაროთ ლუნარი და ზუსტად იგივე სიძე, ზუსტად იგივე სამყაროში შევიდეთ და რამხელა განსხვავება ოპტიმიზაციაში. დავიწყოთ. სიმართლე გითხრათ, ლუნარი მარტო ოპტიმიზაციისთვის არა, ლუნარი არის იმისთვის, რომ გქონდეთ PvP მოდები და დამატებითი რაღაც აქსესუარები და წესით. აი ვისაც უყვარს მაგალითად FPS რო გამოუშვეს, ან რომელი ღილაკს აჭერს, კიდე აქვს პინგი. Ну, ეგეთ რაღაცები გაქვთ, მაგრამ ჩემს ლაუნჩერზე თქონდა ეგეთი არ აქვს, არის ვანილა, უბრალოდ ჩვეულებრივი, იმიტომ რომ ვიცი რომ პერსონაჟება ვანილა მარტო. და თუ რამე დამატებით გჭირდებათ, უბრალოდ განმოწერთ mod ფაბრიკის 121-ზე და ჩააქტივებთ. Ну, მაგას აგიხსნით ყველაფერს შემდეგ. უბრალოდ მოდი დაველოთ ახლა როდის გადმოწერს ლუნარი. Тоже თვარსები 2 წუთი აყოვნებს ამას. А, со чарто, როგორც იქნა. Может, раз визамт. Шелат single player-ში შეგვნით ზუსტად იგივე სამყაროს, იგივე სიძი. Мод დავაწეროთ სამყაროს тест, რავი, უბრალოდ და სიძი ავირჩიოთ, რომელიც ჩვენ გვინდა. იგივე სიძე რო ვითამაშოთ, მაგალითად 1950. Ара, 1000. 1121 იყო CD. ამაზე შევქმნე იქაც და მოდი ჩავტვირთოთ და იგივე სეტინგებით შევაჯიბროთ ჩემი და ლუნარი. როგორც გითხარით, ლუნარი არ არის მარტო ოპტიმიზაციისთვის, ამიტომ რა თქმა უნდა დაბალი FPS იქნება უფრო. დავაყენოთ ზუსტად იგივე პარამეტრებზე, აი აქ გავართ, აი მახსოვრთ ეს ადგილი, აი აქ. და გავთიშოთ ზედმეტი რაღაცები, რაც არ გჭირდება. იყოს აი ასე, ჩულობრივად. ახლა ვიწერ, ამიტომ, ну, რადგან ვიდეო ბარათი არ მაქვს ძალიან დიდი რაოდენობით FPS დამაკლება, ამიტომ დაიკიდეთ. იგივე პარამეტრებზე მეგობრებო, აი ეს არ გვინდა და აი ასე ყენია მოკლედ. თქვენაც ნახეთ, fast graphics-ები, weather-ის default-ზეა, cloud-ები გათიშულია. Ну, ახ მეც ვერაფერს ვერ იზამ. დაიმახსოვრთ ეს პარამეტრები. Ну, ასე ვიღებთ 260-250 FPS. მოდი ახლა გავიდეთ და ახლა აგიხსნით როგორ უნდა ჩავრთოთ ჩემი ლაუნჩერი. უბრალოდ შევდივარ ჩემ Discord-ზე, რომელიც არის აღწერაში. თითქმის ყველა ვიდეოს აღწერაშია, თუ ეს არ იმუშავებს, ამან არ იმუშავოს, სხვა იმუშავებს უეჭველი. შედიხართ ჩემს Discord-ზე, ჩამოწევთ და ნახავთ აქ არის აი ეს პროექტები. შეგიძლიათ დააჭიროთ ამ პროექტებს, ჩამოწიოთ და გადახვიდეთ სექსი ლაუნჩერში, რომელშიც იქნება ეს ლინკი. ვაჭირთ აი ამ ლინკს, ან ამას, რავი, რომელიც გინდათ. პოპ-აპს ამოგიგდებთ, leave Discord-ო, bla bla bla. უბრალოდ დააწევით visit site. Так как ხსნით თქვენ ბრაუზერს და ბრაუზერში ამოგიგდებთ აი ეს რაღაცას და უბრალოდ რავი დააწვევით ჩამოტვირთვას. მე გადაგიყვანთ აქ და გამოს რომ Google Drive-ი Drive-მა აღმოაჩინა რაღაც პრობლემა თქვენ ჩამოტვირთვაზე დაკავშირებით. ეს ფაილი ძალიან დიდია, იმისთვის რომ Google-მა ვირუსებზე სკანერება შეძლოს, ხო? ვირუსები არ არის, როგორც გითხარით, უბრალოდ დააწვევით მაინც ჩამოტვირთვას და უბრალოდ save-ს დააწვევით, სადაც გინდა შეინახავთ. უბრალოდ რამე თუ ამოგიგდოთ, იმიტომ რომ publisher-ი არის unknown-ი, იმიტომ რომ ლიცენზია არ მაქვს, ამიტომ რაღაცებს ამოგიგდებთ კი ბატონო. ოღონდ არ არის ვირუსიდან თხოვთ, ნუ დამიწერთ ვირუსი აქვს კომენტარებში. კარგი. მოკლედ გამოწერთ ამას ინსტალერს. შემდეგ ჩავრთავთ ინსტალერს და ამოგვიგდებს ასეთ რაღაცას. აქ შეგიძლიათ ასეთ, ანუ გირჩევთ ხოლოდ თქვენს user-ზე რომ დააყენოთ, ამიტომ შენ დავაჭიროთ next. აი ჩი დაკ სადაც გინდა დაინსტალიროთ ზუსტად. ნუ ამას არ გირჩევთ რომ ამის შეცვალოთ. იყოს აი ასე როგორც არის თვითონ. ბეტა ვერსიაზეა და რამე თუ შეცვალოთ, შეიძლება არ იმუშაოს, ამიტომ თხოვთ არ შეცვალოთ. და შემდეგ დაინსტალირებთ და ნუ ასე მოგიგდებთ და უბრალოდ დააჭერთ finish-ს. მოგიწევთ რამოდენი მიხანი დალოდება, იმიტომ რომ უნდა გამოწეროთ Java 21 თვითონ. ზუსტად გაჩვენეთ პროცესს რა ხდება და როგორ ხდება. აი ასე შექმნის აქ folders, როგორც ხედავთ. და აი აქ ქმნის ორ folders თვითონ, აი ამაში, ანუ სადაც Minecraft-ი იქაც ქმნის ეს რა, ოღონდ მის ქვემოთ. და აქ ქმნის ორ რაღაც Java-ს და თვითონ ამ launcher-ის აი ამ რაც სჭირდება Minecraft-ს რა. Option-ებს არ წავშლი. და არც ასეთებს. და ჩავთოთ თავიდან. ეგრევე შექმნა Java folder-ი, რაც იმას ნიშნავს, რომ თქვენ არ გაქვთ Java 21. თუ გიქნებათ, მაინც აქ დააყენებს, ამიტომ ამას არ შეეხოთ არასდროს. და ცოტა დრო დაჭირდება, იმიტომ რომ მიწერს Java-ს და აქ გამოჩნდება Java folder-ი, სადაც იქნება Java ფაილები. უბრალოდ დაელოდეთ რამოდენიმე ხანი, აი შექმნა უკვე JDK, bin და ნუ როგორ ხედავთ, აქ არის Java, რა ლაი ვირუსი არა, ეს არის ჩული ოფიციალური Java 21. და აი უკვე ჩართოთ ჩვენი ლაუნჩერი და უბრალოდ ასვაკეთებთ. პირველ რიგში როცა შევდივართ Minecraft-ში, უნდა ავირჩიოთ ჩვენი აკაუნტი, აი რითიც უნდა შევიდეთ. რავი, დავწეროთ მაგალითად რაღაც ტესტი. რავი, ასე. შემდეგ უბრალოდ აიჩევთ რომელი გინათ აქედან. მოდი ამჯერად ავირჩიოთ ეს, ეს არ გვინდა. ხო. აქ არის ჩემი YouTube-ის არქივის ლინკი, შეგიძლიათ შევახვიდეთ, ნახოთ. ასევე არის ფოლდერი, რომელიც გადაყავხარ აი აქ. ამჯერად დაგჭირდება, მოდი გავთიშოთ. პირველ რიგში როგორც ხედავთ, ეგრევე განმოიტანა მოდები. ან მოდები არ ქონდა. ეს მოყვება თვითონ მოდები, ჩემი პაკია. ასევე განმოიტანა ვერსიები, სადაც არის
Fabric Shelder Edition-ი, JSON-ი, რომელიც ჩაწერს ახლა დავაჭიროთ ამას. ეგრევე Fabric Shelder Edition jar files. ანუ როგორც ხავ ჩაწერა და მოკლედ რა ხდება. ჩაულებრივად როგორც Minecraft-ის folder-ს ქნის, file-ებს ქნის და ჩართავს playlist-ში სექსი აზერია, ასე იგი უნდა დაელოდ. თუ არ დაელოდებით არაფერი არ მოხდება. განმოწერს მოკლედ აქ მე ესეთი დავტავე, იმიტომ რომ დიდი ხანი არ მელოდები და მაგრამ ესეთ ამის განმოწერას უნდა დიდი ხანი. და მოკლედ ეს რაღაცები რო შექმნა აქ is account და do not send bla bla bla. ეს არის მოდების ერთ-ერთი მოდისა in game account switcher-ის, აი გაჩვენებთ ახლა. მოკლედ ჩატვირთაი Minecraft-ი და გაქვთ in game account switcher. მოკლედ ახლა აგიხსნით რა გაქვთ და რა უნდა გამოიყენოთ. მოდი გადავიდეთ პირდაპირ თამაშში. მოდესაც შევალთ ჩემ launcher-ის Minecraft-ში თქვენ ნახავთ ასეთ რაღაცებს. პირველ რიგში ხედავთ აქ რომ გაქვს in game account switcher. აქ შეგიძლიათ დაამატოთ თქვენი აკაუნტები, მაგალითად რა ოფლაინს დაამატოთ რაღაცა სახელი bla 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 და დაემატება და შეგიძლიათ ითამაშოთ აი ამ ნიკნეიმით. ასევე გაქვთ ოფიციალური Microsoft-ის დაამატების უფლება, ნუ ეს არის in game account switcher მოდი, რომელიც გაძლევთ ამ საშუალებას, რომ დაამატოთ აკაუნტები, რომელიც გინდათ, ასევე დააყენოთ პაროლი რომ ვინმე არ შევიდეს თქვენის აკაუნტზე, რა ვიცი. თქვენ კომპიუტერ თუ ითამაშა ვინმე. ასევე გაქვთ აქ პირდაპირ შევდივართ მოდების ნახვის უფლება და აქ არის მოდები ჩამოთვლილი, რომელიც მოაყოლე პაქს და შეგიძლიათ ნახოთ რა ოპტიმიზაცია ზოგადად და ასევე ვიფიქრებთ ვერსიების შეცვლის უფლება რატო არ გვაქვს, რომ მაგალითად მინდა რომ ვითამაშო 1.5 ვერსიაზე სერვერს. ვია Fabric Plus-ი გაქვთ, სადაც შეგიძლიათ დაირჩიოთ ნებისმიერი ვერსია ალფა ვერსიებიდან რა ბოლო ვერსიამდე. დაჟე არის Bedrock-ის ვერსია. შეგიძლიათ თამაშოთ Bedrock-ის ტელეფონის ვერსიების სერვერებზე, მაგრამ იქ შეგიძლიათ თამაშოთ. მაგრამ ყველაზე არ ხდება დამიჯერეთ, იმიტომ რომ ბაგებია. ხო, აი მაგალითად შეგიძლიათ აერჩიოთ 1.24 და ითამაშოთ 1.24-ზე იგივე მოდებით, რასაც ჩაყრით დამატებით. ხო, მაგასაც აგიხსნით, რომ შეგიძლიათ დამატებით მოდები ჩაყაროთ. ხო, ახაც არის ეს. შეგიძლიათ აერჩიოთ ვერსიის აკი აკაუნტები და მოდი ახლა რასაც ვაპირებდით, ის გავაკეთოთ. შევიდეთ Word-ში, ჩავწეროთ 1021, ზუსტად როგორ ჩავწერეთ და ხო, Creative აირჩიოთ და შევქმნათ სამყარო. ასევე აგიხსნით, თუ კიდევ რა პლუსები გაქვთ აქ. მიდი იგივე ადგილას გამაჩინოთ, ხო? კი ბატონო, გავაჩინე ზუსტად იგივე ადგილას და აი მოდ დავდგეთ ზუსტად ამ ადგილას, სადაც იგვიდექვი, ვიდექით, დავაყენოთ იგივე სეტინგები როგორც იქ იყო. იმიტომ რომ აქ სეტინგები დასაყენებელი გექნებათ, როდესაც შემოხვალთ, აი მაგალითად, ვიცი ეს როგორ. აა, სეტინგები მე ხო დავაყენე. უი, ბოდიშით. არგეს დავწიოთ როგორც კონდა. ხო, მოიცეთ, ჯერ გაჩვენებთ რა ფიჩერები გაქვთ აქ. პირველ რიგში ის ფიჩერი გაქვთ, რომ შეგიძლიათ ჩართოთ night vision-ი. მოდ დავახამოთ. როდესაც შემოხვალთ, შეგიძლიათ დააჭიროთ პირდაპირ hues, h-ს და განათება ყველაფერი ხამით და პირდაპირ გიქნებათ Fulbright-ის საშუალება, რომ ღამე დაინახოთ რა, რაც კარგია ნამდვილად, იმიტომ რომ ფერს ადგება. ასევე შეგიძლიათ აი როგორ აღიხსნათ, აწევის ღილაკი რომ არის მარჯვნივ აი თამაშებში WSA და D რომ აიგივე რა, ERO მაგას როდა დააჭებით ზემოთ ან ქვემოთ, შეგიძლიათ Brightness-ის აწიოთ. აწიოთ. აი როგორ ხედავთ. ან თუ არ გინდათ Night Vision-ი, უბრალოდ გათიშავთ და Brightness-ს აწევთ. და აი ასეთ იქნება რა. და შეგიძლიათ აკონტროლოთ ასე, აი, საერთოდ ღამე შეგიძლიათ დააყენოთ. აი, მაგალითად, ვიღაცას ვიდეოს გადაღება რომ და თქვა რაღაცა ჰორორი უცებ, ამას ჩამოწევს და ეგა რა. ხო. მე მაინც ასე ვთამაშობ. კარგი, იქ რა გქონდა ჩვენ გათიშული? პირველ რიგში ის გქონდა გათიშული, რომ დეტალებში ყველაფერი იყო გათიშული. ასევე აქაც გქონდა გათიშული კლაუდები, ესენი გათიშული იყო ყველა. მოდი ჩავწეროთ FPS-ის ჩვენება. ეს გქონდა ფაზე დაყენებული, არ დაგვავიწყდით, იმიტომ რომ მაგას დიდი მნიშვნელობა აქვს. და ზოგადად მეტი არაფერი არ გქონდა, ამიტომ შეგვიძლია დავასეიბოთ და მოდი ნახოთ ხა FPS-ი რამდენი მოგვიმატა. ხო, ისეთი მოდები მაქვს ეს, რომ ძალიან დიდი ოპტიმიზაციებია შეგნით და მოკლედ როგორც ხედავთ 300-ზე მეტი FPS-ი მაქვს. აი ამ ჩემს launcher-ში თუ არ გავითვალისწინებთ იმას, რომ ვიდეო ბარათი არ მაქვს და ვიჭერ ვიდეოს, ხო? გირჩევთ რაღაცას, ეს შევა იქნება ის, რომ ითამაშოთ იმ FPS-ით, რა ჰერცის ეკრანის გაქვთ. მე ამჯერად ვიღებ ლეპტოპს, ამიტომ მაქვს 60 ჰერციანი ეკრანი. დავაყენე 60 ჰერცზე და არაფერი არ შეცვლა, დამიჯერეთ იგივე იქნება. მაგრამ შეგიძლიათ გავორმაგოთ და ითამაშოთ 2 FPS-ით. ხო, ამას გირჩევთ მე რა. ახლა მინდა გაჩვენოთ რა ფიჩერები გაქვთ ამ თვითონ ამ პაკში. პირველ რიგში ფიჩერი ასეთი გაქვთ. შეგიძლიათ აირჩიოთ თქვენი ბირთვების რაოდენობა, პროცესორების, ლოგიკური პროცესორების, რაც გაქვთ რა. მაგალითად, გინდათ რომ ამუშავოთ მხოლოდ 1, დააყენეთ 1-ზე და ამუშავოთ მხოლოდ 1-ს. ანუ ეს ზოგადად მაინც ჩანკებზე მუშაობს რა. მოდი ახლა დავაყენოთ 12. ასევე გაქვთ ამის უფლება, რომ შეგვიძლიათ აი performance-ში და დააყენოთ აქაც თქვენი ლოგიკური პროცესორების რაოდენობა და ჩანკების სატვირთვა ზუსტად მასე მოხდება. ახლა გაჩვენებთ კიდე რა შესაძლებლობა გაქვთ ამ პაკში. პირველ რიგში ის შესაძლებლობა გაქვთ, რომ დააყენოთ Y ღერძის
ჩანკები, ა როგორც ხედავთ, ეგრევე გამოჩნდა. ანუ რას ნიშნავს ეს? თუ ჩანკები არის მხოლოდ X ღერძზე, ანუ ჩანკები იტვირთება მხოლოდ წინ უკან გვერდზე, ანუ 360 გრადუსზე, დონტ, ნუ ასე რა X ღერძ. ერთ-ერთი მოდი, რომელიც აქ არის, საშუალებას გაძლევთ, რომ Y ღერძეს აკონტროლოთ. ეს არის render distance Y ღერძზე. როცა ავწევთ ბოლომდე, ნახავთ რომ მაქსიმალურად ცდილობს რომ არ ჩატვირთოს ჩანკები ზემოთ და ქვემოთ. ეს არის დამატებითი FPS. როგორ ვთქვათ, თამაშობთ და ჩანკები იტვირთება მთლიან Y ღერძზე, ხო ახლა? როცა დავაკვირდებით, მოდი გაჩვენებთ ახლა როგორ მუშაობს. კაი, ვთქვათ, ეს არის ჩანკები, აი დაიწყო გაქრობა იქ და იმას ნიშნავს რომ ეს საშუალებას გაძლევს რომ FPS-ი მაღალი კონდეთ და ფრიზები არ კონდეთ თამაში, იმიტომ რომ ძალიან ზედმეტ ჩანკებს ტვირთავს Minecraft-ის ზოგჯერ. ახლა გაჩვენებთ რა ფიჩერი გაქვთ კიდე. აი ეს ფიჩერი გაქვთ 66 ჩანკს შეგიძლიათ დააყენოთ. ხო. 66 ჩანკს შეგიძლიათ დააყენოთ. მე რა თქმა უნდა ძალიან დიდი ლაგები მექნება, იმიტომ რომ ლეპტოპით ვარ, მაგრამ მოდი ნახოთ მაინც თუ ჩავტვირთავთ 66 ჩანკს. როგორც ხედავთ, უკვე ძალიან მაღალზე წავიდა ჩანკები. თან ვიდეოს ვიწერ და იმედია კომპიუტერი არ გადამეწובה. და აი 12, ანუ ყველა ლოგიკური პროცესორები მეცი ძალიან მალე ტვირთავს ჩანკებს. ასევე შეგიძლიათ დააყენოთ ასეთი რაღაც. თუ შეხოთ quality-ში, უკაცრავად თუ შეხოთ performance-ში, აქ შეგიძლიათ დააყენოთ always deferred chunk updates. არ დაასთის ჩანკების ჩატვირთვას. ჯერ იტვირთება ერთი ჩანკი, შემდეგ იტვირთება მეორე. ანუ ის მეორე ასეთის პირველს ჩატვირთოს. პირდაპირ იტვირთება რა, არ აცლის. ეგრევე იტვირთება ჩანკები, აი როგორც ხედავთ, ნახეთ. ეგრევე იტვირთება. არასდროს ჩანკს ჩატვირთოს და პირდაპირ იტვირთება სწრაფად. როგორც ხედავთ უკვე, ნუ 66-ის ჩანკი არ არის ჩატვირთული ბოლომდე, მაგრამ როგორც ხედავთ უკვე ძალიან დიდი ტერიტორია ჩატვირთული და მოკლედ ჩემი ოპტიმიზაცია ისეთია, რომ ჩემ ლეპტოპს არ აძლევს საშუალებასო დაწვეს, ხო. ეს 24 ულტრა გაქვს და ბამ. ნუ მოკლედ უკვე სოს ფრიზები დაიწყო, ვერ გაუძლებს ჩემი ლეპტოპი. როგორც ხედავთ უკვე ძალიან დიდი ტერიტორია ჩატვირთული, რა ვიცმაო. ნუ ეს სამს დავაჭერ, შეგვიძლია allocation rate დავაკვირდეთ. თითქოს 1 გიგაბაიტი იყო allocation-ი rate-ი, აი 1 გიგაბაიტი იყო ძაან. მოკლედ, ამიტომ ვისაც უნდა გამოწერა ამ launcher-ის აუცილებლად გამოწერეთ და ისე ამ თამაშით და მოდი ახლა გასავლით. ვაი, მე ეს უნდა გავთიშოთ და მერხება ახლა. მოკლედ იმედია გადავრჩით, ხო. მოდი სიარიელში ნახოთ ბარემ FPS-ი ამდენი იქნება. ეს არის სიარიელი რა, ჩათვალეთ. ოჰოჰოჰო, кайია, წაიღო მაგრამ. მოკლედ ჩავიდეთ გემოთ. მოდი ახლა რამოდენიმე რაღაცას გასწავლით, რაც გამოგადგებათ უეჭველი ამ მოდპაკში. პირველში ის გამოგადგებათ, რომ თუ არ მოწონთ ეს FPS-ი, აი ზემოთ რო გაქვთ, უბრალოდ შეხვალთ ოფშენში, მე შეხვალთ ვიდეოს სეტინგებში, შეხვალთ ეს როგორ გითხრა Noxesium-ი ალბათ და დააწებით FPS overlays. აი ამას ჩართავთ და აი ეს უნდა გათიშოთ, რომ ცუდად იქნება. აი ასეთი FPS-ის ინდიკატორი გამოგიჩნდებათ. ნუ ეს უფრო მომწონს მე, იმიტომ რომ კარგად ჩანს და ცასრო უყურებ არ ქრება რა. ასევე აქ გაქვთ მოკურლინგი, რაც საშუალებას გაძლევთ, რომ მაგალითად გაჩვენეთ ხალხს უბრალოდ როგორ მუშაობს ეგ. ბევრი მარიც ის ეგ როგორ მუშაობს და ამიტომ ახლა მინდა რომ გასწავლოთ როგორ ხდება ეგ ყველაფერი. მოდი ჩავთოთ quality fences-ზე. როგორც ხედავთ, არის ესეთი ჩაულებრივი ფოთლები, მაგრამ არ არის უკვე კურლინგი რომ ატყობთ რომ აი სულის უკვე. ვაიმე. დაურუდი. ხო, როგორც ხედავთ უკვე კურლინგი თუ დაკვირდით, ნუ სხვანაირია განსხვავებული ფოთლებია. მოდი ახლა ვკნათ. აქ leaf curling-ი აწერია და ეს საშუალებას გაძლევთ, რომ აი ბევრი ფოთლები რომ ამ ჯუნგლებში დადიხართ და გიჭედავთ, უბრალოდ ფაზე დააყენებთ და აი როგორც ხედავთ, მის უკან არაფერი არ ჩანს. ეს არის curling-ის მოდი. ეს მახინჯობა. მე ასე არ ვთამაშობ. ასევე არის block state-ი, რომელიც გაძლევს საშუალებას, რომ მხოლოდ როგორ აღიხსნათ ახლა ეს რა. მის უკან ჩას ბლოკები, მაგრამ ნახევარი არ ჩანს. არ ვიცი როგორ აღიქსნათ ეს. ნუ განსხვავება არის ნამდვილად. თავარი რა არის, რომ გაქვთ საშუალება, რომ FPS მოიმატოთ, თქვენც აქ ძალიან ბევრი ოფშენია. ასევე გირჩევთ, რომ ეს სულ ბოლომდე კონდეთ აწეული 256-ზე და ესეც ბოლომდე კონდეს 256. წინ თუ უყურებთ, გიგონებათ, რომ ფაზზე გიყენიათ, მაგრამ რომ მიახლავთ, ეგრე ხდებით, რომ რეალურად ფაზზე არა. რას მახინჯობა კი გამოდის ისე, ყველაფერს რო გამორთავ, ნამდვილად გამოდის მახინჯობა. ასევე აქაც გაქვთ რენდერის საშუალება, შეგიძლიათ გათიშოთ ფოგი, ვისაც არ ევასება. მე ყოველთვის გათიშული მაქვს ფოგი, იმიტომ რომ ნერვებს მიშლის. ან შეგიძლიათ დააყენოთ, რა ვიცი, სამ ჩანგს შეგიძლიათ დააყენოთ და აი აუ ბიჭო, რა იდეა მომივიდა, მოიცა. ახლა მომივიდა მაგარი იდეა. ერთ ჩანგს დააყენებ და შეხედეთ ახლა. გათიშავ აი ამას. ვაიბე, რა მაგარი რაღაც გავჩიტე, შეხედეთ, ე. სად ნახავთ ამას? ოპა. და რაღაც ჰორორი შეგიძლიათ ითამაშოთ. ნახეთ, აუ რა, ატმოსფერო მაგარია, ძმა, ნახეთ.
ძალიან მაგარია თუ აი კლიენტო დაღამე ვაიმე ზა არის ძმა გური რაღაცა გავშვიდე ვიდეოს გადასაღებად მოკლედ აი ესეთი მაგარი ლაუნჩერი რომ სწორება მაგარი მოდები და მოკლედ დღეისთვის რა ვიცი ალბათ სულ ეს იყო გაჩვენეთ რომ ოპტიმიზაციით ჩემი ლაუნჩერი ჯობს ლუნარს ნუ ლუნარზე არის კიდე რაღაცები და ეგრე ახაც შეგიძლიათ დაყენოთ იმდენი რაღაცა რომ რავით მოდი შეიძლება განმოწეროთ რომ აკროს ფოთლებს ან ბალახებს რავი რაღაცა რა უამრავი არსებობს ეგეთი ხო მოდების ჩაყრის საშუალებას გაქვთ მაგ ეგე მინდოდა მეჩვენებინა აუცილებლად უნდა გაჩვენოთ დაჭერთ მოდებს შემდეგ open mod folder და აქ არის ყველა მოდი აი რაც არის ჩაყრილი ამათ ვერა მოყრით ხო ეგა არის მინუსი რა პაკი თუ მოყვება ჩემს ლაუნჩერს რაც არის მოდები ვერცეც ვერა მოყრით იმიტომ რომ თუ მოყრით თავიდან გადავწერს ხო ასეთი ახვარი ტიპი ვარ მოდებს შეიძლება ჩაყროთ ნებისმიერი ოღონდ თუ ამ მოდზე კონფლიქტი აქვს რა თქმა უნდა გაგიქრაშოთ ამიტომ ისე არჩიეთ რომ უშაოს რა ამიტომ აუცილებლად ვისაც გინდათ ეს ლაუნჩერი აუცილებლად გამოწერეთ და გამოცადეთ და დაწერთ კომენტარებში თქვენი რივიუ რა როგორია დაწერეთ და თუ მოგეწონა დაუცილებლად გამოიყენეთ არის ჯერჯერობით ბეტა ვერსიაზე იმიტომ შეიძლება რამოდენიმე ბაგი კონდეს არ ვამბობ რომ ბაგი არ აქვს და არ ვამბობ რომ რაღაცა სერიოზული რაღაც შევქმენი რომელიც სამყაროს შეესწროს ეგერთი არ შევქმნია ნამდვილად არის ჩულებრივი ლაუნჩერი ისეთი სკილებით მაინც არ აქვს ბევრი რაღაცა ChatGPT-ს დავაწერინე ამიტომ don't worry guys უბრალოდ არის ლაუნჩერი ოპტიმიზაციისთვის რომელსაც მოყვება ჩემი ბაგი ხო და გამოიწერეთ ახი დაალაიქეთ ვიდეო შემოდით ჩემ Discord server-ზე სადაც არის ეს ლაუნჩერი ასე პლაგინებს გქნი, რამო ერთი პლაგინი შევქმენი უკვე შეგიძლიათ გამოწეროთ და ითამაშოთ. და რავი, თქვენთან იყო იასამისფერი სანკი და ადიოს.